დღეს მოვამზადე სახლური უგემრიელესი ჰოთ-დოგები, რომლისთვისაც გამოვიყენე სლობოდას პროდუქცია. ჩავჭრათ ჰოთ-დოგის პური, მოვათავსოთ შიგნით ჩედარის ყველი, კიტრის მწნილი, მოხარშული სოსისი, მოვასხათ ზემოდან სლობოდას უგემრიელესი მდოგვის სოუსი, მაიონეზი, კეჩუპი და მოვაყაროთ ზემოდან მწვანე ხახვი. ჰოთ-დოგის პური შეგიძლიათ შეიძინოთ მაღაზიაში ან გამოაცხოთ. მე სახლში გამომცხვარს ვანიჭებ უპირატესობას. ვაცხობ შემდეგნაირად. თასში ჩავასხათ თბილი წყალი, თბილი რძე, დავუმატოთ შაქარი, საფუარი, მარილი, კვერცხის ცილა, კვერცხის გულს გამოვიყენებთ ზემოდან წასასმელად, ფქვილი და ბოლოს გამდნარი კარაქი. მოვზილოთ ცომი და დაველოდოთ სანამ ამოვა. ამოსული ცომი გადავიტანოთ სილიკონის ხალიჩაზე, გავყოთ 10 თანაბარ ნაწილად, გავაბრტყელოთ, მივცეთ მოგრძო ფორმა და მოვათავსოთ გამოსაცხობ ფირფიტაზე. კვერცხის გულს დავუმატოთ რძე, მოვრიოთ და წაუსვათ ზემოდან. მოვაყაროთ სეზამის მარცვალი და გამოვაცხოთ 200 გრადუსზე. მე ვაცხობ ზედა-ქვედა წვის რეჟიმით. მოამზადეთ და გემრიელად მიირთვით. მე დაგემშვიდობებით შემდეგ გემრიელობამდე.